გადაცემის სტუმარია გორის მუნიციპალიტეტის მერის სოციალური სამსახურის უფროსი დავით ჩიხრაძე. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით. Baton David, s-a interesat că ni samsahuris șesahem sau bari, am teme de gulshop, usahakarovi, bis, tahmarebas, n-am sa cutrebite sa ideu actualul gahta, am drepsi, vom putea pacta dacă aș fi combinat și ați muhta. Rogan Marto, tu musah lobi satis, goris municipalitatis, meria, zra proiecte bi, dar a programe bi, usahakarovi, bis, tahmarebis tuis. Rogot, მოგეც მოგეხსენებათ, გორის მუნიციპალიტეტის მერია მუშაობს შესაბამისი პროგრამით, სადაც არის გაწერილი სხვადასხვა მუხლები, სხვადასხვა მიმართულებები და მათ შორის არის ისეთი მიმართულებები, რომელიც უსახკარო ადამიანებს შეეხება. გორის მუნიციპალიტეტის მერიას აქვს ქირავნობის პროგრამა, ვიცით რომ დღეისდღეობით ქირავნობით თვეში სარგებლობენ 80 ლარით უსახკარო ადამიანები, ზედაც ხელშეკრულებები აქვს გაფორმებული. Da, ესეთი ადამიანი ყავს 200-მდე ადამიანი ჩვენს მუნიციპალიტეტში. Აქაც ზრდა გვაქვს, ჩვენ გვქონდა 80 ლარი, მე 100 ლარი, 150 და დღეს უკვე თვეში ვხდით 180 ლარს ბინის მეპატრონის, იმიტომ რომ მან ისარგებლო სამითი. Მეორე საკითხი არის მუნიციპალიტეტის მერია უსახკარო ადამიანებით, ვისაც დაზიანებული აქვს ბინები, ცხოვრება არ შეიძლება, ან კიდევ უსახკარო ადამიანია, ესეთი პროგრამაც არსებობს, სადაც სახლებს უშენებენ, მსუბუქი ტიპის კონსტრუქციის სახლებს, ამასთან ერთად აქვს მუნიციპალიტეტის შესაძლებლობა შესყიდვაც მოახდინოს სახლისა, რომელიმე სახლისა და გადასცეს დროებით სარგებლობაში 2 წლიანი ვადით უსახკარო ადამიანს. Თუმცა ხა 2 წლის შემდეგ თუ გაუნჯობეს და მისი მდგომარეობა ხელშეკრულება შეუწყდება, თუ მდგომარეობა იგივეა და გაჭირებულად ცხოვრობს ადამიანი, ხელშეკრულება ჩვეულებრივად უგრძელდება. Deci, rogoruna mogmarton, ra forma aristoa mistuisa uclebeli, da, ra documentația șcir debat, adam e nepsa imistuisa migon, meridan, dahmareba. Asele mai zgeți pe tema asta, asele gvaps, chiar nu va ghitar, de sa. Deci, chiar nu va ghitar, da, ghitar, da, asele gvaps, ori sa schori si gvaps, cer goris municipalitate, ce e sa res. Anțuhel din numele pirului, copilul, narcologii, urișenova, sa res, cu certul ianis ahlei, და აქაც აქვს ჩვენ 84 ადამიანი, სადაც ხელშეკრულებები აქვს გაფორმებული და ვფიქრობთ, ვთქვათ, ამ ან რეაბილიტაცია არის სახარბელო მდგომარეობა. ასევე გვაქვს 2 საცხოვრისი, გვაქვს 2 საფთულიანები, იქ მეტნაკლებად ნორმალური მდგომარეობა და იქაც ცხოვრობენ ადამიანები და იქ არ არის ისეთი პრობლემები. რაბძარეთ, აბა რა მითხარით? Deci, rogor una mogmarton, dar are să aibă saciro, anul rad să pute bia saciro, rog, adam eu mogmarton, kvenda, da, ukma copil des, iz proiecte bilo melit kvenda, ukt, kam kutnili, am adam eu nebisat. Nu e sarec, Kirav Nobis programa, Kirav Nobis programa, ce udliat mogmarton municipalitet, sunt da, da, sturon matro, matara, ucahali, da, care ar gačniat, და ითხოვენ ისინი დროებით თავშესაფას, ანუ ქირით გასვას ითხოვენ. შემდგომ ეს ადამიანები მოქირავნესთან, ვისთანაც ბინას ქირავობენ, ნოტარიუსთან მიდიან, მიბზანდებიან და აფორმებენ ქირავნობის ხელშეკრულებას. ქირავნობის ხელშეკრულების შემდგომ, მანამდე უფრო სწორედ, ჩვენი წარმომადგენელი, ჩვენი მიწერილი განცხადება რომ დაეწერება ჩვენ გააჩნია თუ არა სახლი, იყო ესეთი შემთხვევები, რომ წარმომადგენელს გამოკვლევია, ან კიდე ჩვენ თანამშრომლისაც მოუკვლევიათ ყოფილი შემთხვევები და აღმოჩენილა, რომ იმ ადამიანს ჰქონია სახლი სხვა ადგილზე და მე უკითხულია უარი, რომ ამ ეტაპზე თქვენ ვერ დაკმაყოფილდებით, იმიტომ რომ ასე და ასე რომ თქვენ გაქვთ სახლი. ხო, თუ სავალო მდგომარეობაში სახლი, კი ბატონო, ეხმარებით. Da, ასევე როგორც გითხარით, წარმომადგენელი მოპოვებული ინფორმაციის საფუძველზე, მერე გება შესაბამის დოკუმენტაციის შემოტანა, მერე უკვე ხდება ხელშეკრულების გაფორმება, მანამდე ქირავნობის ხელშეკრულება დგება ნოტარიუსთან, ეს უკვე ბინის მეპატრონე და ის ადამიანი ახორციელებს, ვისაც შესვლა უნდა იმის ბინაში, ქირავნობის ხელშეკრულება, მერე უკვე ჩვენთან კეთდება უკვე საბუთების შემოტანა და მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილებით 2 წლის ვადით, 1 წლის ვადით, ეძლევა
უხდის მუნიციპალიტეტი ქირას ბილის მეპატრონეს და ეს ადამიანი ცხოვრობს ერთ წელს განმავლობაში. Თუმცა მეორე წელსაც შეუძლია იგივე ნერად შემოიტანოს საკუთები და ისარგებლოს ამ ხელშეკრულებით. Და ბოლო კითხვას დაგისმევთ, სანამ ჩათვლას დავასრულებთ, საღდგომო დღესასწაული მოდის და თუ არის გათვალისწინებული თქვენი მერიისგან და კონკრეტულად თქვენი სამსახურის მხრიდან გარკვეული დახმარებები სხვადასხვა კატეგორიის ადამიანებზე. Ჩვენი სამსახურიდან როგორ გითხრათ, ამას მერია გადაწყვეტს, შეიკრიბებიან და იქნება თუ არა დახმარება, ამას შემდგომ გაიგებ. ჯერჯერობით უცნობია ჩემთვის. Მადლობა ბატონ დავით ჩართვისთვის და ვფიქრობ თქვენი განმარტება თუ როგორ უნდა მოგმართო მერიას ადამიანებს, რაც საცხოვრებელში შედებათ, საკმარისი იქნებოდა იმისთვის, რომ თქვენგან მიიღონ დახმარება. Მადლობა კიდევ ერთხელ ჩართვისთვის. ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რომ ის გარდაცვლილი ადამიანი მე მოვიძია ინფორმაცია ჩვენს აღნიშნულობა ის გარდაცვლილია და უსამზიმრო მის ოჯახს, მაგრამ ჩვენ ფართში არ იყო. ჩვენთვის უცნობია, ანუ რომელიღაცა საცხოვრებელი სხვენზე იპოვეს, როგორც მე გავიგე. ზუსტად არ ვიცი ეს ინფორმაცია, თორე ჩვენი მუნიციპალიტეტის ფართში რო ყოფილიყო, უფრო მეტი ინფორმაცია მექნებოდა. ეს სამართან დამცავებს უფრო ეცოდინებათ. დიახ, მადლობა ბატონო დავით ჩართვისთვის, საინტერესო ინფორმაციისთვის, გისურვებთ წარმატებას და დაგემშვიდობებით. კარგად ზრუნდებით. მადლობა.